ენერგო-პრო ჯორჯიას პასუხი კახა კუკავას რამდენიმე დღის წინ პოლიტიკურმა პარტიამ თავისუფალი საქართველო ენერგო-პრო ჯორჯია აბონენტების მოტყუებაში დაადანაშაულა. მინდია კეჭაყმაძის განცხადებით კომპანია აბონენტებს ხელოვნურად გაზრდილ გადასახადს ახდევინებსაც ქვითრების 10 დღის დაგვიანებით დარიგებაში გამოიხატება. ბრალდებას ენერგო-პრო ჯორჯია გამოეხმაურა კომპანიის წარმომადგენლის ჯორჯი სურმავას განცხადებით დახარჯული ელექტროენერგიის აღრიცხვა ყოველი თვის პირველ რიცხვებში ხდება. აღრიცხვის შემდეგ მონაცემები ცენტრალურ ოფისერ ზავნება მოწმდება და ქვითრის დარიგება შემდეგ ხდება, რასაც დრო სჭირდება. შესაბამისად ქვითრის დარიგების თარიღს და ანგარიშების თარიღთან კავშირი არ აქვს. არიცევს თანხის გაზდას არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყოველთვის პირველ რიცხვში მთავრდება აღრიცხვა და შემდეგ ქვითარს 15-ში მიუტანენ თუ 16-ში მიუტანენ, ეს არ აქვს მნიშვნელობა. გადასახადი ქვითრის გადასახადი, დახარჯული ელექტრონის გადასახადი არის თვის ბოლოს 30-31 რიცხვში.